გამარჯობა. მე ვარ გაგან ნიჟარაძე. განვაგზავნოთ ჩვენ პატარა მინიციკლს სოციო ფსიქოლოგიაში. დღეს მინდა ვილაპარაკო ერთ ძალიან გავრცელებულ მოვლენაზე, რომელიც, ну, ჩვენს გარშემო ამის გამოვლენები ძალიან ხშირად ხდება. ნუ იმედი შეგეძლოთ, რომ ვერ ვარ მომჩნდებათ მაიდამაინც. ამავდენას ქვია კონფორმულობა, რაც ნუ ნიშნავს ისეთი როგორც ხვევი, კონ არის თანა ფორმულობა, ნუ ისეთივე როგორც სხვა. წარმოიდგინეთ ასეთ სიტუაციას, რომ ხართ საზღварგარეთ, აეროპორტში უნდა გამოფრინდეთ. აა რეგისტრაციის ოთახში თუ დახლთან და უცებ ამჩნევთ რომ ყველა რიქში მდგომი რაღაცა ბლანქს ავსებს. ბუნებრივად გაგიჩნდებათ აზრი და სავსებით გასაგები და სწორიცაა რომ ალბათ თქვენც უნდა შეავსოთ ასეთი რამ. ანდა ქუჩაში მოდიხართ და ხედავთ რომ ბევრი ადამიანი მირბის ერთი მიმართულებით, აღელვებული სახეებით. ну, зорі реакція ექნება, რომ თქვენს გაყვეთ და მეരെ გაარკვიოთ, რა მუხტა. а, ანუ აი ამას ეწოდება კონფორმულობა, როდესაც მე ვაკეთებ იმას, რასაც ხობი, იმიტომ, რომ გონია, რომ იმას უკეთესად იყიან. ერთხელ მუხתי რაღაც კონფერენციაზე, რომლის სპონსორმაც ძალიან მაღალ დონის ბანკეტი მოაწყო ო რესტორანში ო ძალიან ძვირ რესტორანში სადაც მაგიდები ისე იყო დაალაგებული, რომ თელ საზოგადოებას ვერ ხედავდით. რაღაცანაირს. აა წინ მიდევს 6 ჩანგალი, 7 ჭიქა და ასე ასე შემდეგ, რომლის ხმარება არ ვიცი. აა ამიტომ ამოwirchie ჩემის აზრით კომპეტენტური ადამიანი და საღაც მოშორებით დაუწვია იმას ყურება, ის როგორ იქცევა. და ვცდილობდი რომ მისთვის მიმებაძა. გვერდზე მიზის ინდონეზიელი, რომელმაც აგრეთვე არის ის და ჩემზე უფრო არის ის რა ხდება, ბაძავს მე და თან რაღაცას მეკითხება და მე ვცდილობ რომ მისი, როგორ ვთქვი, ინტერესი დავაკმაყოფილო, თუმცა აზია რა ვარ, რას ჭამ და როგორ. ა მე მე გამოირკვა რომ ის ჩემი მოდელი იგივე ფასს უყურებდა იმიტომ რომ ასეთ სიტუაციაში არ მოხვედრილა. რისი თქვა მინდა რომ ზოგიერ აი ინფორმაციულ კონფორმულობასაც ინფორმაციულ გავლენას. ზოგიერ ვიჩჩევთ ხოლმე ისეთ მოდელს რომელიც სამდილაში კომპეტენტური არ არის და ჩვენ გვეშლება და ამიტომ შეიძლება ცოტა რყო სასაცილო მომ договоრებაში მოუყვეთ. ამ ეს რაც შეიძლება ინფორმაციულ ძალიან მოკლედ და კიდევ არის ეგრეთ წოდებული ნორმატიული კონფორმულობა როდესაც ჩვენ არ ვიზიარებთ ჯგუფის ან სხვა ადამიანის აზრებს იდეებს شهادتულებს და ასე შემდეგ მაგრამ თულით რომ უნდა დავეთანხმოთ და ამას ვაკეთებთ იმიტომ რომ არ გამოვჩდეთ. უვიცი არაკომპეტენტური არ დაგვცინონ, არ გაგვირიყონ და ასე შემდეგ. ა მე პირადად ალბათ არაერთხელ მითქვია რომ ეს ფილმი ნანახი მაქვს, ეს ზიგნი წაკითხული მაქვს, როდესაც სინამდვილეში საქმის ვითარება ასე არისო. რატომ? იმიტომ რომ იმ ჯგუფ ისეთ ჯგუფში ვიყავი, რომ ამ ციგნის არ დაკითხვა აა, ნუ სირცხვილი იყო. თაბხოლოდ იმიტომ რო ვინმეს ოდნა ირონიული მზერა არესროლა igemთვის. ამიტომ თქვი, კი, კი, როგორ არა. დარწმუნებული ვარ, რომ ყველა თქვენთანგან, ყველა მაყურებელს რაღაცნაზ გავს სიტუაციაში აა ყოფილი. ყველაზე ესეთი გავრცელებული ფორმა am normatuli konformulobisa aris moda. Rodesats utsep chdeba raga tsa akhali aksesuari tan amas atareps tu ibams tu atsvia iset adamias romelis erkueva modashi tavidan bevs ar mozonses qolaperi magram nelnela nelnela -nel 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 utsep sazogadoebis didi natiili agretve ამ მუდას მიყვება. ამის თაობაზე თუ რაზომამდე შეიძლება იყოს ჯგუფის გავლენა მის წევრზე, ჩატარებულია რამდენიმე კლასიკური ექსპერიმენტი და ერთი შესახებ მოიგთხრობთ. ეს მისი ავტორი არის ამერიკელი ფსიქოლოგი სოლომონ ეში აი ეკრანზე ხედავთ asset-ის გამოსახულებას. არის სამი მონაკვეთი A, B და C და მარცხნივ არის სატესტო. ეს A-ბ და C ჩავთვალოთ სტანდარტულებია. ცდილობს უთხრა, რომ ჩვენი მიზანია თვალზომის შემოწმება. ამიტომ ეკრანზე გამოჩდება სატესტო მონაკვეთები და თქვენ უნდა თქვათ რიგრიგობით რომლის ტოლია ა ბი თუ ცესი. აი ჩვენს შემთხვევაში, ვვრდია ცხადია რომ ც ჩვენი მონაკვეთი უდრის ცს. ნუ მეરે ა, მეરે ისევ ა, მეરે ბ, მეરે ისევ ც და ასე შემდეგ. ოღონდა აქ ერთი ხრიკი იყო გამოყენებული. ნამდვილი ცტის პირი იყო მხოლოდ 1. დანარჩენი 5 იყო ეგრეთ წოდებული კონფედერატი ანუ ექსპერიმენტატორთან შეკრული და მისი ინსტრუქციის მიხედვით მოpasuxhe ადამიანები. ა დაიწყოთ და რას უდრის C-ს, მეਰੇ B-ს, მეਰੇ A-ს, მეਰੇ A-ს, მეਰੇ B-ს და ასე შემდეგ. ერთი 4 ჯერ 5 ჯერ ყველა იძლევა სწორパスუსს და მათ შორის ჩვენი სიस्पिरი ცხადია, იმიტომ რომ ადვილი გასარჩევია ეს ყველაფერი და სწორედ ამიტომ ვიღო ასეთი მასალა შერჩული რომ ა განსხვავება მონაკვეთებს შორის დიდი არ არის, მაგრამ სრულიად ცხადია. ხო და მე5 თუ მე6-ე წდაზე გამოვჭდავ, თქვათ, ისევ C და უწებ 1 წდის პირი, რომელიც თქვენ видите, რომ ინსტრუქტირებულია, ამბობს ცესმაგი, ცესკი არ არის ამეთ B-ს. ნუ წდის პირი ცოტა გაკويرებულია. მეორეც ამბობს B-ს მესამე მეოთხე და როდესაც მოდის უკვე ცდისピრამდე აღმოჩნდა რომ 75% ანუ 3 მეოთხედი ერთ ხელ მაინც ამბობს არასწורパスუხს, თუმცა ცხადდა ხედავს რომパスუხს არასწორად ამბობს. რატომ ხო, ბარემ ვიტყვი რომ ერთხელ მაიც ეს ნიშნავს რომ რამდენჯერმე გამეორდაც და 25% ყოველთვის ამბობდა ეთანხმებოდა ჯგუფს და 25% ყოველთვის არ ეთანხმებოდა და ამბობდა სწორ პასუხს როგორც ედავდა ეს 25% არის ეგრეთ წოდებული ნონკონფორმიستي რომელიც ნაკლებად ემორჩილება наглядно сам საერთოდ არემურჩილება ჯუფის გავленას და ლაპარაკოს და იქცევა ისე როგორც ვulis საჭიროт. Ну, ქართულ ლიტერატურაში ამისი მაგალითია, თქვათ, ძალიან კარგი ალუდა კეთელაორი. და ამ პერსონაჟ რაბედიცეცია ვიცით და ესoret ખાસ უსვამს იმას, რომ ა ნონკონფორმიستები საზოგადოებას არ უყარს, უმცირესობები არ უყარს. იმიტომ რომ უმრავლესობას,oretic unda rom iqos martali, kholo martali ari is, rogorc iktsevia, iktseva umravlesoba, anu chven. როგორც გითხარით, 25% ყოველთვის ეთახმებოდა არასურ პასუხებს, 25 არასოდეს არ ეთახმებოდა, ხოლო 50% хан ეთახმებოდა, хан არა. а ритი შეიძლება ес айхснас айам дрос роцес хუთи адамйни ригригобит амбопс арасур пасухс ჩვენтан цриспирис თავში триалес ხوار გაგიშდნენ ესენ ერთი კარки ორი კარки მაგრამ ხუთივე ყველა ერთდროულად გადაირიან დაბრუციან და რაღაც ასეთი ალბათ არა а მაგრამ ხედავ რომ ას ну კარки витқи ра мохта და амბოზ არასურパスუხს ძირითადად იმის შიშით რომ ის დანარჩენი წევრები ამ ჯგუფის უბრალოდ შეხედავენ გაკვირვებული ან ირონიული მზერით. აი ეს რომ არ იყოს, რომ არ იყოს განდევნილი, გარიყული ამ ჯგუფიდან, ჯგუფი როთქას შენ араხარ ჩვენნაერი, რაღაცნაირად განსხვავდები და განსხვავდები უარესი მიმართულებით. амитом ეთახმება ხოლმე ეს ადამიანი ა ამის ну ასეთ მაღალ პროცენტ კონფორმულობისა მართალი გითხრა თვითონ ავტორიც არელოდა ну საზოგადოებაშიც ამ აიცთან დიდი აჟიოტაჟი და რეზონანსი გამოიწვია და ამ ამოს და დაკავშირებით ცნობილმა ამერიკელმა რეჟისორმა და მსახიობმა ვუძი ალენმა რომელიც ესეთი ძალიან ესეთი დახვეწილი ირონიით გამოირჩევა მისი ფილმები გადაიღო ფსევდოდოკუმენტური ფილმი ზელიგი ქუია შავთეთრი ვითომ ბიოგრაფიული ფილმი ვინმე ზელიგის შესახებ რომელიც არის აბსოლუტური კონფორმიסטי. ნუ ცხადია ასეთი რამე არ ხდება, მაგრამ ნუ ძალიან შთამბეჭდავად არის ყველაფერი გამოცემული, როგორც ეს კაცი შავკანიანთ საზოგადოებაში როა შავდება, සුქმნების საზოგადოებაში სუქდება, схეულებიវត្ត და ასე შემდეგ. რომ გადავხედოთ ჩვენ სოციალურ ცხოვრებას და ყოველდღიურობას თუ ნახავთ, რომ ბევრ რამეს ვაკეთებთ, იმიტომ, რომ ასეა მიღებული, თუნდაც არ ვიცოდეთ ამ ნორმის აზრი და სიკეთე, ან იმიტომ, რომ ასე იქცევიან ხვები და რა სიტყვიან ხვები. აი ეს რა სიტყვიან ხვები არის ძალიან зліერი იерархия და санкცია აა იმაცინაავდე, ვინც გადახრილია, აა საერთო тренди дан თუ შეიძლება ითქვას. ესე იგი, კონფორმულობა ეს არის ფენომენი, რომელსაც ქვია ასე, რომ ჩვენი ქცევის შეცვლება ჯგუფის რეალური ან წარმოსახული დაწოლის გავលენით. რას ნიშნავს წარმოსახული? უბრალოდ წარმოვისახავთ, რომ მე რო ასე არ გავაკეთე, როგორც ხვევი, ან დამცინებენ ან შენიშნავს მომცემენ და ასე შემდეგ რაც არ გინდა და ვიქცევით ისე როგორც სხები დაუფიქრებლად ზოგიერ ეს სწორია და გამართლებული ზოგიერ არა სწორი როდის არის ხო რაღაცნაირად უნდა შევთავხედთ იმაზე რომ ქუჩაში მოზრაობის წესები, ჭამის წესები და ასე შემდეგ ამას თავისი ნორმები აქვს და რაც მეტი ადამიანი და ყველა დაიცავს ამაც, მithuketesi. ა აქ მართალია არის ერთი საშიშროება, რომ შენს კულტურაში, შენს საზოგადოებაში მიღებული წესები ჩათვალო ერთადერთ ა სიმართლეთ, ერთად სწორად და ე ჭეშმარიტად. ამას ეძა ეძა geen ethnocentrism-ს. როდესაც das in die swa kulturis zarmadgendas ro arasurat chaams arasurat gamokhatavs tavise emotsiebs da ase shemdeki imeto ro shekhoitsi rom shenia mxolot martali ametnozentrizmis gamoblinebat sakmaut khshiria da khvdebit chvens garshemo da etnozentris natilobri ais konformuloba udevs sapuzvat აა ეხლა ნუ თუ ყოველთვის ასეა რომ უმცირესობა ემორჩილება უმრავლესობას. არა, და ეს ნახეთ ამ ექსპერიმენტში 25% არ ემორჩილება არასორ გავლენას უმრავლესობისა. აა ეხლა ფრანგმა მეცნიერმა სერჟ მუსკოვიჩიმ გადაწყვიტა შეემოწმებია, როგორ ხდება უმცირესობის გავლენა უმრავლესობაზე. იმიტომ რომ უმრავლესობა ესე იგი ჩვენს გარშემო მუდმივა ჩდება რაღაცა ნონკონფორმიストული სიახლის შემომტანი ჯგუფები რომელთა დიდი უმრავლესობა مالევე ისproba kreba მაგრამ натиლი ძლიერდება ხდება უმრავლესობა და მეერეთ თვითონ იწფეს უმცირესობის დევნას უმცირესობის ნუ მაგალითად ო ქრისტიანობა ხო თავიდან იყო სწორედ რამდენიმე ათეული ასეული ადამიანისგან შემდგარი სექტა მე რე გაძლიერდა გაფართოვდა გახთა გაბატონებული და თვითონ დაუწო სხვა წირი ჯგუფებს რომლებიც მისგან გასხვავდებოდნენ დევნა და შევიწროება აი მოსკოვეჩის ექსპერიმენტი რაღაცით გავდა აშის ექსპერიმენტს იყო ასეთი ეს თვისبيرებს უთხრეს რომ ვზომავთ და ვიკვლევთ ფერთა გარჩევის უნარს და თქვენი მიზანია, მიზეს ისე იგი ამოცანა ეკრანზე რომ გამოჩდება სხვადასხვა ფერის კვადრატები, ისევ რიგრიგობით დაასახელოთ რა ფერია. ამ შემთხვევაში ჩვენიანი ასე ვთქვათ, ინსტრუქტირებული თვისبيرი იყო მხოლოდ ორი. და დანიშნე 45 იყო ნამდვილად სწისპირი. აა ჭდებოდა ეს კვადრატები, ყველა ამბობდა სწორ პასუხებს მათ შორის ჩვენებით. აა ერთადერთი განსხვავება იყო ის რომ ეს 2 კონფედერატი ყოველთვის ლურჯფერზე ამობდნენ წვანეს. დანიშნენს სწორად პასუხობდნენ. ეს გზილდება რაღაცა დროის გამოლובהში და გამოირკვა, რომ უმრავლესობით 1-2 ადამიანი ნელნელა გადმოვიდა ამ ცრუცდილისპირთა მხარეს. ყველა არა, მაგრამ ნაწილი, ნაწილმა განიცადა ამ უმცირესობის ესეთი თავდაჯერებულობა, სტაბილურობა, რომ სულ ერთი და იგივე და ძალიან დარწმუნებით იძლეოდენ პასუხებს და ჩათვალა რომ სწორედ ესენი არიან მართლები და გამოვიდა ამ ხარეს, თუმცა ასე არ თვლიდა. ნუ ასეთი ადამიანები, როგორც გამოირკვა, არ აქვთ კარგი ეგრეთ წოდებული მე კონცეფცია, ჩამოყალიბებული, ანუ თუდად იცნობენ საკუთარ თავს და ამიტომ ენდობიან უფრო სწوءს, ვიდრე საკუთარ განჟებს და საკუთარ აღმას თუნებავთ. ანუ ძირითადად უმრავლესობას ემორჩილება ხოლმე უმცირესობა, მაგრამ ზოგჯერ უმცირესობა ახერხებს უმრავლესობის რაღაცა ნაწილის გადმობირებას და შეიძლება გახდეს უმრავლესობა. ეხლა ეს არის ჯგუფური გავლენის შესახેფ ექსპერიმენტები. ერთი американელი ფსიქოლოგი რაც საინტერესოა რომ თვითონ წარმშობილ ებრაელი და ინტერესდა ასეთ რამით რამდენად შეიძლება ადამიანი დაემორჩილოს ავტორიტეტს აი რა ზუმამდე და თუ ერთ-ერთ ლექციაზე ჩევილაპარაკეთ რომ სოციალური როლის შეცვლამ შეიძლება ადამიანი მონსტრად აქციოს ჩეულებრი ადამიანი ა მილგრემის ექსპერიმენტმა აჩვენა, რომ ჩვეულებრივი ისევ ადამიანის შეიძლება არამართმო მოუსწრათ არამედ მკვლელადაც კი აქციო. ამის საფუძველი იყო ასეთი, რომ მეორე سوفლი ომის შემდეგ ამერიკაში და არამარტო ამერიკაში გავრცელდა ასეთი აზრი, რომ ამ ამეთი стереოტიპი უბრალოდ რომ გერმანელები არია ავატოფიერი. სერითა და სადისტტები და ფსიქოპატები თორემ არ ჩაიდენდნენ იმას, რაც ჩაიდინეს მეორე მსოფლიო ომის ტროს, ნო ჰოლოკოસ્ტი და სხვა საშნელებები. აი, მილგრამი სწორედ დაუფიქრდა ამას. მართლა ასეა თუ არა? თუ შეიძლება რომ დავშოთ ჩეულებირივი ამერიკელებიც გახდნენ ასეთივე ამზომამდე მივიდნენ და ჩაატარა თავისი ცნობილი და სენსაციური ექსპერიმენტი. გამოაქვეყნა გაზეთში განცხადება რომ ვეძებ მოხალისეებს რაღაცა გასამرجელოს საფასურად. იპოვა გამოეხმაურა საცირ რაოდენობით ადამიანები და მან აუხსნა ასეთი რაუნდა გაიეკეთებიათ რომ ვიკლევთო ტკივილის გავლენას და საულა მეხსიერებაზე. აი თქვენ წინ არის, ახლა იქ შეამდილეში ცოტა უფორტულად იყო, მაგრამ სქემას გიყვებით, იმიტომ რომ არსი ჩანს შვენივრად. თქვენს წინაშე არის კლავიატურა. აქ არის აწეריה რიცხები, დაწებული 15 ვოლტიდან დამთავრებული 450-ით. შირმის უკან თქვენ ვერ ხედავთ, ზის ეგრეთ წოდებული მოსწავლე. თქვენ კი იქნებათ მასწავლებელი. იმან მოსწავლემ რაღაცა ტექსტი უნდა იყოსდეს, რაღაცა ინფორმაცია და თქვენ უნდა შეამოწმოთ რამდენად აითვისა. უშვებთ აგერ გაქვთ შეკითხვები 4 შესაძლო პასუხიდან. უნდა აირჩიოს ერთი, თუ აირჩიეს სწორად არაფერი, თუ აირჩია არასწორად, აჭერთ შესაბამის კლავიშებს და ამ მოსწავლეს ურტყამს დენი. იცებს 15 ვოლტიდან და ყოველ შემდგომ არასწור პასუხზე უმატებს 15 15 ვოლტს. მანამ სანამ არ მიხოთ ბოლომდე. და ბოლომდე იყო ასეთი, რომ 300 ვოლტს ეწერა ძალიან მტკივნეულია. ხოა 400 450-ს პირდაპირ ეწერა რომ სასიკვდილო. დასამექსპერიმენტს დაიწყებდა მილგრამმა, ჩაატარა, რამდენი 1000 ადამიანი გამოკითხა. აა აუღწერა ეს სიტუაცია და შეკითხვა იყო ასეთი: როგორ გონიათ, რამდენი პროცენტი ამ ცდისპირებისა დააჭერს 300 ვოლტიან, ანუ ძალიან მტკივნეულ და რამდენი პროცენტი დააჭერს 450-იანს? 450-ზე პასუხი იყო ნოლი. სიკ არავინ არ ჩათვალა რომ ჩვეულებრივ ადამიანმა ესეთ ნორმალურმა შეიძლება დააჭiros ხელი სასიკვდილო ღილაკს 300-ს თქვა ნუ ერთკვათ ერთი 5-7% შეიძლება ეს ცოტა რო ვერ არის ჯქუაზე იმან დააჭirosო მე ცალკე გამოკითხა რამდენიმე ათეული ფსიქოლოგი და ფსიქიატრი რომლებმაც უკეთესად იციან ცხადია ადამიანის ბუნება маგრამ ახაც მიიღო პასუხი რომ შეიძლება სასიყვარულო ღილაკს დააჭიროს თქვა 1-2%-მა, ანუ ფარულმა, სადისტმა, ფსიქოპატმა შეიძლება ეს გააკეთოს და 300 ვოლტიანს, ну ალბათ შეიძლება 10%-მა. ა მე რე ჩატარა რეალური ექსპერიმენტი, ну צחדיה რომ ის მოსწავლის ролщи его, э, то есть, намдлу датски арортقامда, амет ისທამაშობდა ვითომ тკივა. э, оторში его, э, то есть, მასწავლებელი და თვითონ მილგრემი, ძალიან солиდურად ჩაცმული თეთრ ხალათში, შიგნით костюმში და, ну, როგორც იელის უნივერსიტეტის პროფესორ შეეფერება. და თვა აღწადნებდა, ასე ვთქვა, ამ ექსპერიმენტს. შედeki იყო შემაძრწუნებელი. 65%-მა დააჭירה სასიკვილო relax. ხოლო 100 300 ვოლტიანს დააჭירה ყველამ 100%-მა. თქვენ ამ იყითხავთ და გაგიჩნდება ცხადია აზრი როგორ ესე იზდენ და აჭერდენ არა. ის ვითომ მოსწავლეიკიდან ყვიროდა კიო და იძახო და გული მაგ თუდაც შეეцვიტეთ და ასე შემდეგ და უმრავლესობა კი არა და ყველა პრაქტიკულად უყურებდა ექსპერიმენტატორს ხელსიცვდიდა რომ იქნებ შეეწყიტოთ ტკივა კაც და ასე შემდეგ მაგრამ ეს ძალიან ისეთი გაყინული და მკაცრი სახით ამბობდა არა თქვენ მოაწერეთ კონტრაქტს ხელი უნდა გავაგრძელოთ ექსპერიმენტი ბოლომდე. და, როგორც გითხარით, 65%-მა ჩეულებრიმ ადამიანმა დააჭירה სასიყვდილო ღილაკს ხელი. აა მე ამასთან დაკავშირებით გამეორებულ იქნა სხვადასხვა ქვეყანაში აღმოჩნდა რომ ზოგიერთში ეს проценты мидис 100-მდე აფრიკის ზოგიერთ ქვეყანაში, სადაც იერარქიზირებული საზოგადოება და რანგით უფრო მაღალი ადამიანის სტატუსი არის კანონი, როგორც იყო ამ შემთხვევაში სミルგემი, და 100%-მა დააჭირეს სასიკვდილო ღილაკს. სხვაგან ოდნა ვნაკლები, მაგრამ ნუ 65%-ზე ნაკლებად პრაქტიკულად არსათ არ ჩამოსულა. რაც ყველაფერს თუ თავი გავანებოთ ხსნის გერმანიის პენომეს ნაცისტური გერმანიის. ოდესაც ავტორი არამარტო გერმანიის სამჯობ და კავშირისას, ოდესაც დიდი ავტორიტეტის გავლენით, რომელსაც იქ კიდევ ძალა ახლდათან, ადამიანი გააკეთებს იმას, რაც ეწინაამდებ არამარტო ჰუმანურობას და ო, კაცმოყਾਰੇობას, არამედ საკუთარ შეხედულებებსაც და morals-საც და ვერავინ ვერ იტყოდა მათ შორის ვის ვინს გამოკითხვაში მიიღეს მონაწილეობა და ნახეთ ეს, რომ რეზულტატი და შედეგი ικნებოდა ასეთი საზარელი. აა მე რააკეთეს კიდევ ერთი მოდიფიკაცია ამ ექსპერიმენტისა აა ამერიკაში ყველაზე სანდო პროფესიის წარმომადგენლებად ითლებიან მედდები. ყველა შემთხვევაში ერთ-ერთი სამეული სამმულად შედიან. ანუ ამერიკელებს ექიმების ნაკლებად ნაკლებინდობა აქვს ექიმებისა ვიდრე მედდების, იმიტომ რომ ამერიკელ მედდას ძალიან სერიოზული მომზადებაა გავლილი, მაღალი კვალიფიკაცია და ასე შემდეგ და სხვა thứ ა ექიმებზე გარკვეულად კონტროლის ფუნქციაც აქვს რომ იმან არ გაუტიოს ძალიან პაციენტთან ურთიერთობაში. კარგი, ხო და აი 21 Meddas ერთ საათ ყოფოში დაურეკა მათვის უცნობმა ექიმმა. აა უთხრა რომ ნუ მე ვარ ექიმი დაუშვოთ სმიტი. და ასეთ რამ დავალება მისა მე-20 პალატაში რო წევს ავატყופי მიდით და იმას გაუკეთეთ გაუკეთეთ 20 მგ ესა და ეს პრეპარატი ამ დროს ამ პრეპარატს წითელი ასოებით აწერია კოლობსას და ამბულასაც რომ 10 მგ-ზე მეტი დოza არის სასიყვდილო დიდი ასოებით ა ვიმეორე უცხობმა ექიმმა და აღმოჩნდა რომ 21, ну, რა თქმა უნდა ეს ნამდვილი საწამლავი არ იყო და რაღაც სხვა ეს ხა, თუ საერთოდ გააკეთებია საღარვიცი. 21 მედიდან 20-მა შეასრულა დავალება და მხოლოდ ერთმა თქვა უარი. ეს აჩვენებს ავტორიტეტის გავლენას და ამ ავტორიტეტის საფრთხეს. да имасац რომ ძალაუფლებაში მოსული ადამიანი იცლება და იყებს ძალაუფლებით თრობას ასე თქვათ და სწორედ აქეთკენ მიდის სოფლიო განვითარება და სოფლიოს განვითარება და ნაწილობრივ უკვე ამხრივ დიდი ნაწილი უკვე აქეთ ხარეს არის რომ ძალაუფლებას აუცილებდეს, ჭირდება კონტროლი, თორემ შეიძლება მოხდეს ის, რაც მოხდა საბჭოთა კავშირში 30-იან წლებში, ნაცისტურ გერმანიაში, რაც ხდება ახლა ჩრდილოეთ კორეაში და სხვა ასეთ დიქტატურის ქვეყნებში აუცილებელია კონტროლი. სხვანაირად საქმე თავდება მილგრამის ექსპერიმენტით. როდესაც ჩვეულებრივი ადამიანი ხდება უკვე არა მონストრი, როგორც ზიმბარდოს ექსპერიმენტში, არამედ შეიძლება კველიც გახდეს. კონფორმულობის ერთ-ერთი საინტერესო მაგალითია ეგრეთ წოდებული ბენდვაგენ ეფექტი. კუია ბენდვაგუნის არის ადრე ამერიკაში პოლიტიკური აქციების დროს საერთჩენო კამპანიის ერთ-ერთი элементи იყო ესეთი მანქანა დიდი საბარგულით რომელზეც იჯდა ორკესტრი და უკრავდა და ეძახოდა ხალხ ჩვენ გამოგყვებით ამას თქვია ბენдვაგენი და ბენдვაგენი ეფექტი და არქეს იმასrazdas ახლა გიყვებით ამერიკის შეერთებულ შტატებში 4 საათობრივი სარტყელია ანუ ოდესაც მიმდინარეობს არქივები აგმოსავლეთ, ну, თქვატ ნიუ-იორკში და ვაშინგტონში უკვე მთვრდება და იკეტება საარჩევნო უბნები, ხოლო რაც უფრო დასავლეთეთ მივდივართ, იქ ჯერ კიდევ მიმდინარეობს და 4 საათით ჩામურჯება კალიფორნია მაგალითად. აი, გამოირკვა შემდეგი რამ. რომ, ოდესაც აგმოსავლეთში უკვე დამთავრდა არჩევნები და მიდის უკვე ეგზიტ პოლები. dat's hadi chteba vin ga imarjva aghmosav dasavletisken mimartulebit imateps uh, ukve gamarjebulis khardajera kesmit anu adamianebi adamians uqvart da tendentsia akt qelas ara tskhadia magram umravlesobas rom iqmden gamarjebulis banakshi ანუ ისინი, რომლთა თვითად არ არადდებთ არჩევნების შედეგი შეიძლება არც გასულიყვნენ, მაგრამ ოდესაც ირკウェვა, ვინ გამოიმარჯვა, ეს მათ სტიმულს აძლევს, რომ მოხდნენ უკვე გამარჯვებულის ასე ვთქვათ, ხარდამჭერთა რიგში. საკართველოში 4 ესეთი ну, ნიშნেলოვანი არჩევნები იყო, სადაც 4-მა ლიდერმა 감сахур디ям შევარდნაძემ სააკაშვილმა და ივანიშვილმა მიიღეს 92% 80-ზე მეტი ტიტულმა, ხო? ზოგმა 90-ზე მიუგაკუნა. აი მე ამას ვერ დავამტკიცებ, მაგრამ როგორც სოციალურ-ფსიქოლოგი ვიცი, რომ დიდი ნაწილი ამ ამურჩევლისა იყოს სწორედ ის winst erti da igive adamianebi iqvnen romlebits uqe gdznoben gamarjvebuls uqe archivnebis dges da nu tsina qwireb qwirebshi da tu sheileba etkuas da azleven avtomaturat da khdebian khardamjeri potentsiuri gamarjvebulis es konformulobis erteti nishan იგივე ერთი ჯგუფური ეფექტი, რომელიც შესახებათ მინდა გიამბოთ, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ჯგუფური პოლარიზაცია. აი წარმოიდგინეთ, რომ ხუთი მეგობარი წავიდა მათ შორის თქვენ. წახვედით კინოში. ნახეთ რაღაცა ფილმი, გამოდიხართ და სანამ შეიკريبებით ისევ ну фикров скажет, ариго титкос суди фильм, макрам პირველი рассац геуნება თქვენი მეგობარი არის რომ მუსიკა მომშავა ნერვები, რა ძაა ძიმე იყო. ხო, амბობს მეсам მ არა sais saxiobi სხვა ფილმებში უკეთესია. მე ოთხე კიდე რაღაცას ამატებს და აღმოჩნდა, რომ საერთო აზრი ამ ფილმზე არის უარყოფითი. აი ეს მინუსები ერთმანეთს ემატება და ცვლის ინდივიდუალურ აზრებს ჯგუფურის სანაცვლოდ. ანუ ჯგუფური აზრი იმარჯვებს. ეხლა მე ჩემ ბავშვის ბავშვებიდან ერთი მოგონება მაქვს რომ ლიუმის გარეშეც დღემდე કેჯნის სინდისი გულსFieldError გეობნებით. ჩემი დაბადების დღე არის 14-15 წლის გავხდი. ნუ მოვიდნენ კლასელები, ცხადია მეგობრები. 14-15 წლის ახლა რაშובით უკვე დიდები ვართ და რა დიდები დიდობა როგორ დავაჩვენოთ, უნდა მოვწიოთ. გავედით მოსაწევად აივანზე. და ჩემი айვანი უқуრეს პირდაპირ სკოლას, სადაც ბევრი ჩვენთაგანი სწავლობდა. აა ნუ, ეხლა გესმით ხო, ლაპარაკობთ რაღაცაზე, მეწევით უკვე მაგრები ვართ. ამ დროს ერთმა აა კედლიდან რაღაცა მოფცკნა, რაღაცა კენჩი თუ ცემენტის ნამცეცი და ესე ჰაერში ისროლა მაღლა. მეორემ შეხედა და იგივე გააკეთა. მესამე თქვა სკოლას მიაძვდენო, ვესროლეთ სკოლას, ვერ მიაძვდინეთ. მოგლეთ ეს ყველაფერი დამთავრდა იმითი, რომ აი ესე კალთით ამოვიტანეთ ეზოდან ქვები და სკოლას არცერთი შუშა არ შევარჩინეთ. ა გაძლევთ გარანტიას, რომ არცერთი ჩვენთაგანი ამას არ იზამდა ცალცალკე. აი ესარი ჯგუფური ეფექტი, როდესაც ერთის كثევა ოდნავ აディდებს თუ აფარტოვებს დაშვებულ ნორმას. მეორე, მეორესი კიდევ უფრო, კიდევ უფრო, კიდევ უფრო, კიდევ უფრო და საერთოდ ჯგუფური كثევა ხდება გაცილებით უფრო ექსტრემალური, როგორც ცუდის, ესეი კარგი, ესეი როგორც كثევის შეუსრულების, ესე შეუსრულების, მაგალითად გადაწყვეტილების მიუღებლობის სფეროში ვიdre ამას გააკეთებდა თითეული ამ ჯგუფიც წევრი. და بولוס ერთი ახეურად ახეურად კი არა, ну ცოტა фантаסטיკური, მაგრამ რეალობას მიახლოვებული, ну, დავარქვათ араკი. ა წარმოიდგინეთ, რომ არის დიდი ვოლიერი სა თოველებისთვის საცხოვროს ნუ რამდენიმე ათეული მაიმუნი ააქვს ბევრი საჭმლის სასმელი მაგრამ არ აქვს ბანანი და ერთადერთი ბანანიკ იდეა წერში და ძნელი მისაწვდომ ძნელია რომ მიწვდე ნუ ერთი მაიმუნი რაღაცნაირად ახერხებს ამას რაღაცაზე აძრובה გადაძრובה და ამ შემდეგ და ხელს რო კიდებს ამ ბანანს ურტყამს დენი უშვებს ხელს და აღარ ეკარება. მეორე აკეთებს იგივეს იგივე ხდება და როდესაც მესამე ცდილობს ამის გაკეთებას უკვე წინა ორი მაიმუნი უშლის ამის გაკეთებას და არზმუნებენ, იმიტომ რომ ის ორი ჩავთვალოთ რო იყო დომინანტური და ავტორიტეტული მაიმუნები. ეხლა ვიწყებთ ამ მაიმუნების შეცვლას. ვიღაცები ძველი შეмадგენლობიდან გაგყვავს შემუკვავს ახლები. ახლები პირველ რიგში მიდიან ბანანთან, ცდილობენ მის მოყვეტას, მაგრამ ასე ვთქვათ, ძველი აбориგენები უშლიან. და საბოლოო ჯამში ырკევა, რომ მიივიdirt იმ იმ დონემდე რომ ძველი შემაძღლუბიდან, whence მეტნაკლებად იწოდა ამ ბანანის ხიფათი რაშია, აღარავინ არჩება და ჩემპიენ ისინი წინს მხოლოდ ისია მხოლოდ ის რომ ბანანი არ უნდა მოцვიდონ და რატომ ავარიციან? ანუ ასეთი წესია ჩვენებური. აი ამაზია ლაპარაკი კიდევ ამაზემ ინდოდა მელაპარაკა როგორც ნორმაზე რომლის აზრი სარგებლობა და ხიფათიანობა არახიფათიანობა სარგებელი უსარგებლობა არავინ იცის. უბრალოდ არის და რჩება ეს ნორმა, იმიტომ რომ რომ ასე აკეთებენ, ასე აკეთებს ყველა. მადლობა